ჩვენთან ერთად არიან პარლამენტის სტუმრობენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც ჩვენი დიდი მეგობრები არიან, უკვე დიდი ხანია ტრადიციულად და მინდა მათ მივესალმოთ. მოგესალმებით. გულთბილი მისალმება წუთიერმა უხერხულობამ შეცვალა. პარლამენტის ხდომათა დარბაზში მოულოდნელად რუსული რუბლების ცვენა დაიწყო. ქრისტინე ტალახაძემ ივანიშვილის გუნდს ოკუპანტი ქვეყნის ფული თავზე დააყარა და ბანერი გადმოფინა წარწერით: „არა ქოც რუსულ ხელისუფლებას“. Nu l-au cânt. Așa o vină, arată cu atunci măcar la Kevin, s-am suharut, mă găsa nu. Gasa gebi, tu e ni, gzaunili, gasa gebi, gwerps no, tu inhart, mă rog. Gasa gebi. Საპროტესტო პერფორმანსმა ქართული ოცნებაც ყობიდან გამოიყვანა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დედის დარბაზიდან გაყვანის სპეცოპერაცია დაიწყო. აჩვენეს რამდენად არაადეკვატური ბრძანდებით პირადად თქვენ. ასე რომ სამწუხაროა, რა თქმა უნდა, ყავს ქვეყანაში ასეთ სხვა რადიკალური ადამიანებიც. ვთხოვთ დაატოვებინოთ დარბაზი. ერთი რიგითი სამუშაო დღე პარლამენტში მოქალაქის პროტესტმა თავდაყირა დააყენა. მართველი უმრავლესობა იმდენად გაღიზიანდა, რომ სხდომათა დარბაზი მოულოდნელად პოლიტიკური ბრძოლის ეპიცენტრად გადაიქცა. ფაშისტო, მოღალატე, მონავ, ეს დეპუტატების დღევანდელი პოლიტიკური ლექსიკის მხოლოდ ნაწილია. განსაკუთრებით აქტიურობდა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე. მდინარაძე სტოლს არუდებდა ოცნების ახალი სახე ალუდა ღუდუშაური. Მორალური შეგონებებით რეპლიკებს ისროდა ირაკლი ზარქუა. დღესაც ტრადიცია არ დაარღვია და ოპოზიციას აგინებდა მიხეილ ყაველაშვილი. მას შემდეგ, რაც ხდომათა დარბაზში ვითარება უკონტროლო გახდა, ჟურნალისტებს კამერებთან ერთად ჩვენთვის განკუთვნილი სამუშაო ადგილი დაგვატოვებინეს. დაპირისპირება უკვე დახურულ კარს მიღმა გაგრძელდა. ეხა მაგარი ბიჭი ხარ თუ რა არის, ვერ გავიგე. რატო იმუქრები? რატო? კამერები არ არის და შეგიძლია თუ რა არის, ეხა ვერ გავიგე. წესიერადი ლაპარაკი, ხო? და წესიერადი ლაპარაკი. შენ ხარ რუსი მოღალატე. შენ ხარ რუსი მოღალატე, ხო და გაეთრია ეხა მართლა რა? სხდომა დიდხნიანი პაუზის შემდეგ განახლდა, თუმცა დეპუტატებს სახეზე სიმშვიდე ნამდვილად არ ეტყობოდათ. შემდეგ გადაწყვიტეს, რომ საპროტესტო პერფორმანსის ავტორის გაშავება აუცილებელი იყო და ის ნაციონალად გამოაცხადეს. რაც მოძრაობა თვითონვე მოდის რუსული რუბლებით, ისრის პარლამენტის ხდომათა დარბაზში, მერე ტას უკრავენ სხვა ნაციონალები. ხა ჩვენ აქ რა უნდა გავაკეთოთ? მერე გვიწევს, რომ ისა დავაგინოთ ნაციონალებს, კი ირგებენ ამას, მაგრამ მაინც პოლარიზაცია ეს ყველაფერი. თუ რა ვქნათ? კი ვემუქრებოდი, თუ ის მუქარა, რასაც მე ვლაპარაკებოდი, მაშინ დაარქვან მუქარა. დაარქვან მუქარა.
Ei, dar cu anvucara, tu ești mucara. O să poți face ariția mucara rasnișnă. Spațiile mi-au rezut ca rasnișnă, sunt camere vizi nearda, vă rog, cu dio, camere vizi cu gasuli, doța e cu gasuli, rasi cu tunot, e sudhari, vița ți rai cu tunot, e sudhari. Irakali, obahizes, da, mamukam dinarazes, aginebs, sakartuelos, mokalakebis, 80% რომელსაც ირაკლი კობახიძე და მამუკა მდინარაძე აკარგინებენ ამ ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას. ამიტომაც საქართველოს მოქალაქეების 80%-ის ეს გინება ირაკლი კობახიძეს და მამუკა მდინარაძეს საერთოდ შეწერილი. რუსული რუბლების წვიმაში მართველი პარტიის თავმჯდომარე ბოლო 4 დღეში მეორედ მოყვა. პროტესტი ოცნების რუსულ პოლიტიკას ჯერ კიდევ შაბათ სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა გამოუცხადეს და თესეუს ლექტორს ირაკლი კობახიძეს ლექციის დასრულების შემდეგ თავზე ოკუპანტი ქვეყნის ფული გადააყარეს.